აბა, ჩემო ძვირფასო, დღეს გვექნება დავიწყარი საღამო. ცოლშვილი ორი დღით გავუშვი, ასე რომ თავისუფლად იგრძენი თავი. გლოვოში დარეკილია და ოთხი კათხის გემრიელობებიც მალე მოვა. დღეს გპირდები დავიწყარ საღამოს რომანტიკა. ოხ, რა მშვენიერი ხარ. აი, გლოვაც მოვიდა. ახლავე იქნება მწვადი ხინკალი, პიცა და ჩემი უსაყვარლესი ლობიო. ო, გამარჯობა. ოთხი კათხიდან მოვიტანეთ თქვენი შეგვეთა. მობძანდით, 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 მობძანდით. ახლავე იქნება ყველაფერი. ჰოიმე, დედა. ქოთნის ლობიო მოგინდა, მამიკონა? სათელი კი გქონია ზალა შანთებული. დედიკო რომ მოვა, დაგიმატეს ფლავს. გეიქეცი, გეიქეცი, გასვენებაში მაინც არავის არ უნდა ბოზბაში. ვაი. ხინკლები, პიცები, დამსვადები. გოგოსთან მეტი გაქვს შენ შანსები. რა თუნდა გოგოებს დღეს ვარდები. ოთხ კათხაში თუ დაჯდები.